Մաշասը դաբրունիտ պիրդապիր է թեշի իսը, ողոն դամջիրը դաբրունիտ ու մարդան էրտատ պիրդապիր է թեշի, ժեր կետգույթ հախտեպան, պարասկև Սրուատեկենբերս թիջի նիլի գայլերի աշի մգայիխնեմը թանամետրոյում խատրոյմիս Այխանրով իմ աղսորով է թիջինիլի արդվայիս, այխանի մոտի դավից միտրը գամոպենազի դավից գմացովոր, զոգատած գալերի ազեմի սավոբրոտ, միս կոնցեպցի ազե, դա նու ռամի մարդուլ է բաղստերիթի գամոյիր չէ Սասախավ, սես այլիս կոլեկցիոներևի, կոլեկցիոներևի սատույս, դա մոգողսան է բարոտ իթոն շեգրով է բադայիս կոլեկցիս կետեպա ադամիանիստույս ծալիան բունեբրիվի դա արկավուլի մոմենտիա, մագրամ թանամեդրով է ռիալոբաշից պեցիպի ուրի տա կամուրչէ ուլի թիջինի լիստույս, արիս ես շերէ ուլի կոլեկցիա, սխադասխո մեդի էպս մոյիցավ, սախալ կազրտա խելովան էպս, ասև է պրոպեսիոնալ խատուր էպսաց, դա այմ կոլեկցիս պարգլեպշի խելովնեպիս պակտոբրույա դորից էլի առած կարտուլ սախալովնեմ սիրցեշի մողաց ոպսես գալերիա, մասուկ ույակս սակմոտ բերի դես այն տերսը սարտաշորիսոտաց արմատ էբուլի պրոյեկտ էբի ակտի ուրադարի չարտուլի սագամոպենո կոնցեպցիտ մութիտք միս խովել թվիուրը կույրաշիր ամդեն ջերմեցքի, ան սազոգադոշ է խոդրը, սաջարոշ է խոդրըպս մաս պինձլոպս գալերիա, անգիտև արիս սայնտերեսո շերեուլի դա ասև է պերսոնալուրի գամոպենեպից, պերսոնալուր գամոպենեպս ոլդույս ծտիլոպս գալերիարով կոնգրետուլի կոնցեպցիակ կոնդես դա ասախով դես կոնգրետուլ մխատրուրեպս։ Դուքի դա կոնգրետը դա բիտասետք ատ վինարի սայմ թիջինի, մոդի ջորշեղեխեպի դա ամեզեց որի սիտղույթ վիտղույ հասկուլի սմոպց այս որիգինալուրի պրինտի, դոմրոմ այս արիս պակտոբրույա ձալիան միղեբուլի տասավլուր սախելովնեբո սիրցեշի, ռոտեսաց դիգիտ որիգինալ շեզղուդուրի կոլեկցիս պարգլեպշի, ռոմուսաց ռիսի շածին է չէուծլի է, սազոգադոյապաս, ռասակուրոլի է, դա մագալիտիստույս էրտետի ունիկ ալորի դիգիտ ալոր պինտեպի ռոմլեպից ռոմելից է խլա գալերի աշի, այս արի Սերգո Քոբուլածիս դիգիտալուրի նամուշավրաբիտա, թիտան էրդի շեխերդույց ատա ալոգի կուրիա, սատ Սերգո Քոբուլածը ռոմելից էստի ունիկ ալուրի գամորչավուլի մխատուարիա, դա ռաշվաշի է դիգիտալուրի պրինտի, մագրամ, թիտան դիգիտալուրի պրինտիս տավարի արսի է սարիս, ռոմ ման ռաջելեպա մետատ այսետի ունիկ ալուրի նամուշավրաբի սազոգադոյպիստույս կախադոս խելմի սացդոմի, դա ուպրո ասետքոտ շեսածլեպլովա միսցես սազոգադոյպաս, ռոմ այս ասետքոտ միսի կոլեկցիիս նացելից կախադոս, ասետի դիգիտալուրի պրինտաբի Սերգո Քոբուլածի շեմոքմադաբինան չ ասև է գրապիկ էբի,
ესეთ ყველა ცნობილი. დიახ, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილია და გარდა იმისა, რომ არის თქვათ მის ეს ტრადიციული და კლასიკური ნამუშევრების დიგიტალური პრინტები, ასევე არის თანამედროვე არტისტის ნილის ასე თქვათ ინტერპრეტაციით შესრულებული ჰისტის და სერგო კობულაძის ურთიერთმიმართებაც, რომელიც ძალიან საინტერესო ვიზუალი აქვს და შესაბამისად ერთ-ერთი გამორჩეულია ჩვენს კოლექციაში. ასევე მე რამდენადაც ვიცი, ანუ ეს საგამოფენო სივრცე განსხვავდება იმითაც, რომ გარკვეული ექსპოზიცია, რომელიც წარმოდგენილია, მას თან ახლავს ძალიან საინტერესო შემეცნებითი ინფორმაციაც. ანუ ეს არ არის მხოლოდ გამოფენა გამოფენისთვის, ხომ? მას აქვს ძალიან ბევრი ეს საინტერესო მიღმა, რაც მნიშვნელოვანი და საინტერესო თქო დამთვალიერებლისთვის. ეს როგორ ხდება? იცით რა არის, როდესაც ექსპოზიციაზე იწყება მუშაობა, ასე ვთქვათ, ყოველთვის წინასწარ არის შერჩეული თემატიკა, კონკრეტული მხატვარი იმ ხატრის ასე ვთქვათ ანალიტიკური გააზრება მისი შემოქმედების არის ხოლმე როგორც ვთქვათ რეტროსპექტიული ხასიათის ეს გამოფენა და შესაძლებლობას აძლევს ეს გალერეა მხატვარს რომ სივრცეში გამოფინოს თავისი შემოქმედების მნიშვნელოვანი ასპექტები და საზოგადოებას დაანახოს ის მნიშვნელობა რაც მის შემოქმედებაშია თვალსაჩინო და ყოველთვის თან ახლავს კურატორული კონცეფციაც ძირითად შემთხვევაში ასეა ეს კონცეფცია გამომდინარეობს მხატვრის სპეციფიკიდან მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოფენა, რომელიც თეონა პაიჯაძის პერსონალური გამოფენა იყო ბოლოს ჩვენთან გალერეაში გახსნილი, ის ყვებოდა ქალის ხედვაზე, ქალის სენსუალურ აღქმაზე, თავისი ვიზუალური გადაწყვეტით და ეს თემატიკა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ გარდა იმისა, რომ თქვა თემატურად შეიძლება ეს იყოს საინტერესო და მნიშვნელოვანი თვითონ მეორე საკითხია, როდესაც მხატვარს როგორც აღნიშნა ეძლევა შესაძლებლობა საკუთარი პერსონალური განვითარების ხაზით აჩვენოს. კახაბერ ტატიშვილის ნამუშევრები იყო ასევე ერთ-ერთი ბოლო პროექტი წარმოდგენილი, სადაც ფაქტობრივად აი ეს აბსტრაქციული, მისი აბსტრაქციული და ახალი ნამუშევრები ძალიან ექსპერიმენტული ხასიათით ჩარჩოების გარეშე იყო გამოფენილი. ანუ ამ შემთხვევაში, როცა ვსაუბრობთ ექსპოზიციაზე, გალერეა თიჯინილი ყოველთვის ცდილობს იყოს ექსპერიმენტული რაღაც თვალსაზრისით და შესაძლებლობა მისცეს დამთვალიერებელს, რომ ხელოვნება აღიქვას გარკვეული არაკლასიკური გაგებით, იყოს ეს კონცეპტუალურად და კურატორულად შეკრული და თემატიკას აღწერდეს და გარდა ამისა, რომ თემატურად და კონცეპტუალურად უნდა იყოს დატვირთული, მნიშვნელოვანია, რომ ხდებოდეს საზოგადოებასთან დიალოგი. და ეს დიალოგის ჩართვა ხშირ შემთხვევაში მიმდინარეობს ხოლმე საზოგადო შეხვედრების მიხედვით. მაგალითად, მაგალითისთვის რომ გითხრათ, ესეთი ერთ-ერთი წინაშერეული გამოფენა, რომელიც გალერეაში დაახლოებით ერთი თვის წინ ჩატარდა, ეს იყო თვითონ გალერეის აი ამ თემატური ფართო სპექტრის და კოლექციების ჩვენება და ამასთანავე მარიამ ყანდიაშვილის წიგნის კითხვა. და ეს გახდა თვითონ შესაძლებლობა ახალგაზრდა და ძალიან ნიჭიერი მხატვრისთვის, რომ ესაუბრა ფართო აუდიტორიისთვის საკუთარ შემოქმედებაზე და გარდა ამისა, რომ ესეთ საზოგადოებრივი პროცესი დიალოგი შედგა მასა და დამთვალიერებელს შორის, თვითონ უშუალოდ გაეცნო ანუ შესაძლებლობა ჰქონდათ ადამიანებს უშუალოდ გაცნობოდნენ მარიამის ინსპირაციებს, მის ხედვას, იმ საავტორო თემატიკას, რასაც ის ამუშავებდა, თქვათ აი ამ პლეისის ესე ერქვა ამ ციკლს. ანუ უშუალოდ გაიგოს დამთვალიერებელმა არტისტი შექმნის პროცესში რა ეტაპებს გადის, ანუ რატო იწყებს, ან როგორ ამითარებს. ან ინსპირაცია თუნდაც იგივე ის სირთულეები, ну ესე ხო არის, მარტივად რომ მე ახლა ამას გავაკეთებ. რასაკვირველია? ეს ძალიან საინტერესოა. ნებისმიერ არტისტთან აი ამ კუთხით უშუალო კონტაქტი და თან თუ გვაინტერესებს. და შემდეგ ნახატების და ნამუშევრების უფრო საინტერესოა. ხან დეტალი ჩდება მაგდას. ხშირად თანამედროვე ხელოვნების გაგება და აღქმა ყოველთვის გულისხმობს საზოგადოების მხრიდან რაღაც მომენტში წინასწარ მზაობას. და აი ეს წინასწარი მზაობა სწორედ აი ესეთი artist talk, ანუ მხატვართან საუბრის, კურატორთან საუბრის მეშვეობით ხდება შესაძლებელი, რომ უფრო სხვა ასპექტიდან დაინახო და არა მხოლოდ ვიზუალური და ესეთი ტკობობის ფერი არ ქონდეს. კი ბატონო, 8 დეკემბერს ასევე ამავე გალერეაში გაიხსნება თანამედროვე მხატვრების შერეული სახალხო გამოფენა. რას ვიხილავთ შეიძლება
შეიძლება უკვე თქვა და თემატიკა ვიცი თუ არის ესეც ნუ თემატიკა სახალხო გასაგებია მაგრამ ვინ იქნებიან პირველ რიგში აი ამ წამოწყებაზე ვისაუბრებ რას გულისხმობს როგორც აღნიშნე არის კონცეპტუალურად გააზრებული გამოფენები და არის უფრო მეტად ხელოვნების პოპულარიზაციისთვის და საზოგადოების მოზიდვისთვის აი ესეთი შერეული კოლექციების ჩვენებაც რაც თვითონ ხელოვნების განწყობის თეორიასაც თუ ვიტყვით თვითონ აი ეს განწყობა სადღესასწაულო განწყობის მომენტი რომ გაამძაფროს საზოგადოებაში გალერეა თიჯინილმა გადაწყვიტა რომ აი თავის ექსპოზიციაში ასე ვთქვათ ის კოლექციები რაც მას აქვს აი ეს კოლექციები აჩვენოს მათ შორის რა თქმა უნდა ხა სრულად ყველაფერს არ ჩამოთვლი რაღაცას დავტოვებ რა თქმა უნდა ჩვენი მსმენელისთვის რომ თვითონ ადგილზე იხილოს სრულად ექსპოზიცია მაგრამ ვთქვათ ისეთი საინტერესო ნამუშევრები როგორც არის ნიკო ცეცხლაძის ფერწერები ასევე მაია სუმბაძის დიგიტალური პრინტები ამ ყველაფერს ნახავს ანუ ამ ხატრების შემოქმედებას ნახავს უშუალოდ დამთვალიერებელი და გარდა ამისა ახალგაზრდა მხატვარი მაილა შაურის ნამუშევრები იქნება გამოფენილი მაილა შაურმა ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებულ წარმატებას მიაღწია ოსლოში ჰქონდა პერსონალური გამოფენა და საინტერესო იქნება ქართულ საზოგადოებაშიც მისი ასე ვთქვათ ნამუშევრების აქტიურად ჩვენება კიდევ არჩილ თაბაგარის ნამუშევრები შევრები იქნება და სხვადასხვა შეიძლება ამ ექსპოზიციაზე კიდევ მუშაობთ როგორ იქნება წარმოდგენილი. ძალიან კარგია, ჩვენ სულ შეგვიძლია ვუთხრათ რომ პარასკევს გაიხსნება უკვე ეს გამოფენა და შეგიძლიათ მიბრძანდეთ და ათვალიეროთ საკუთარი თვალით ნახოთ ეს ყოველივე. მადლობა გიხდით სტუმრობისთვის. მადლობა ჩვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ მარიამ შერგელაშვილს მასპინძლობთ რომელიც გახლავთ ხელოვნებას ცოდნე. გემშვიდობებით თქვენს ჩვენ სპინელსაც სულ რამდენიმე წუთით საინფორმაციო სამსახური დაიწყებს თქვენთვის მუშაობას და შემდეგ რა თქმა უნდა ისევ ჩვენ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა. დილა ერთ კალღაზე. დაიწყე დილა პიკის საათით.